ხორის გრიპი და მიღმა ამბები ბიზნესსა და მართლ პარტიაში, ასევე სასამართლო სისტემის გადასარჩენა დაწყებული სამოქალაქო მოძრაობა. მოგესალმებით, სტარვიზიის ეთერშია მთავარი ამბების დაიჯესტი. მე კი ჟურნალისტი ლელა კურთხელაშვილი ვარ. კაჭრეთში გასაიდუმლოებულ სერობაზე გახიზნული უმრავლესობა ივანიშვილის მორიგი წერილი, პარიზიდან ბესელიას მიერ დაანონსებული ყველაფერს ვიტყვი, ჩინჩალაძემ ურუსიზემდე დაყვანილი სასამართლო რეფორმა, დემოკრატიის გაუარესებული ინდექსი, TBC ბანკში დაწყებული ბუნდოვანი გამოძიება, რომლის დეტალებით სოციალურ ქსელში ირჩევა. სუსის თავკაცების გათავისუფლება რეგიონებში, ღორის გრიპი და ლუგარის ლაბორატორია, რომელიც ძალიან არ მოსწონს რუსეთს. ასეთი იყო გასული 7 დღის წამყვანი თემები და მათ შესახებ დღეს ჩვენს გადაცემაში მოწვეულ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. დიმიტრი ხაჩიძე, კონსტიტუციის 42 მუხლის იურისტი და დავით ზურაბიშვილი რესპუბლიკური პარტიიდან. რა შედეგები დასრულდება უმრავლესობაში დაწყებული დაპირისპირება და როგორია სასამართლო ხელისუფლებაში არსებული სინამდვილე? ჩვენი სტუმარია კონსტიტუციის 42 მუხლის იურისტი, ადვოკატი დიმიტრი ხაჩიძე. დიმიტრი, შენ კარგად ხარ იმ მოვლენებში ჩახედული და წლებია მოყვები მოვლენებს, რაც სასამართლოში ხდება. რეალურად რასთან გვაქვს საქმე და რამდენად რეალურია იმ კლანზე საუბარი და იმ კლანის გავლენებზე საუბარი, რასაც დღეს ეთიკოდური სახელწოდება მურუსიჯე ჩინჩალაძის კლანი ქვია. მოგესალმებით. მისალმებით თქვენს მაყურებელს, გილოცავთ პირველ რიგში რამდენ ახალწელს, შობათ ძველი ახალწელს. თუმცა ეს დღესასწაულები ისეთ ფონზე გავატარეთ ჩვენ, რაც მისალმებსაც არ გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ხალი წლის წინა დღეებში ვნახეთ ჩვენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოქმედება, როცა ყველანაირი ეს ვთქვათ პროცედურების დარღვევით, ყველანაირი დასაბუთების გარეშე, ყველანაირი ელემენტარული წესების დაუცველად 10 კაციანი. თუმცა იყო ლაპარაკი, რომ წესები არც ყოფილა გაწერილი და შესაბამისად მას ვერ დაიწყო. ძალიან არასწორად აპელირებს იუსტიციის უმაღლეს საბჭო წესებს, რომ წესები არ არის გაწერილი. ესეთი წესები კონსტიტუციაში არც იწერება. არასდროს არ წერებულა არც ერთ კონსტიტუციაში. კონსტიტუციაში წერია, დღეს მოქმედ კონსტიტუციაში, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წარდგინებით უზენაეს სასამართლოს წევრებს ირჩევს საქართველოს პარლამენტი. მაგრამ ეს წარდგინება ესე არ ნიშნავს, რომ იუსტიციის საბჭოს დივანმა საბჭოს ხომაზე ჯიბიდან ამოიღოს რაღაც სია და კოლეგიურ ორგანოს უთხრას, რომ ჩვენ შევთანხმდით, რომ ეს 10 კაცი იქნება წარდგენილი. სად შეთანხმდით, ბატონო, ვისთან შეთანხმდით? ამ კოლეგიურ ორგანოს 14 წევრი, ზოგადად 15 ყავს, დღეს მოქმედი სახელზე 14 წევრია. ამ 14 წევრიდან როგორც მინიმუმ 2-ს როგორც ჩვენცი წარმოდგენაც კი არ ქონდათ, რომ ასეთი სია არსებობს. ლაპარაკი არა მოსამართლე წევრებზე, ჯანეზაშვილსა და დოლიძეზე. თუმცა იქ ლაპარაკი რომ მოსამართლე წევრებმაც ბევრმა არ იცოდა ეს სია და არა მოსამართლე წევრებმა რა სიაში ვინ იქნებოდნენ, თორე სია კი იყო. ამაზე საუბარი როგორ შეიძლება ხა 15 კაცის მისაღები გააწყვეტილება დაიწერა, სადღაც მიიღო ვიღაცა. თუმცა ვინ მიიღო, სწორედ ამაზეა საუბარი, ვის შეიძლება ეს სია დაეწერა და რეალურად დღეს ვინ აკონტროლებს სასამართლო სისტემას, ან საერთოდ აკონტროლებს კი ვინმე? საუბარი არის ეგრეთ კლანზე, რომელიც ახსენეთ, ჩინჩალაძე, მურუსიძის კლანი. მურუსიძე ამ შემთხვევაში მე ხა მურუსიძის ადვოკატობა შეიძლება გამომივიდეს, მაგრამ უფრო ასე ვთქვათ მეორე ხარისხოვანად შეიძლება ჩავთვალოთ. ანუ ისეთი გავლენიანი არ არის? გავლენა აქვს რა თქმა უნდა, მაგრამ მთავარი ამ სისტემის და ამ ვთქვათ სქემის მამამთავარი და ხელმძღვანელი არის მიხეილ ჩინჩალაძე, რომელიც ესეთი ეგრეთ წოდებული რუხი კარდინალი სასამართლო სისტემაში. ან თქვენ ამბობთ, რომ ესეთი კარდინალი რეალურად ყავს? მოდით ვიმსჯელოთ მოდით გაკეთებულ საქმეებით. ბატონო მიხეილ ჩინჩალაძე 10 წლის განმავლობაში იყო საქართველოს უზენაეს სასამართლოს მოსამართლე 2007-დან 17 წლამდე. ადმინისტრაციულ საქმეთა პალატის თავმჯდომარე. ამ 10 წლიდან ბოლო 8 წლის განმავლობაში მაგალითად სულ რაღაც 30 საქმის განხილვაში აქვს მონაწილეობა მიღებული. ამ 30-დან 17 იყო იმაში რა ქვია ბოლო წელს ვადა რო გადიოდა 17 საქმე. ანუ ეს ცოტაა მოსამართლის. რა თქმა უნდა, გეტყვით ციფრებს გეტყვით და დასკვნოთ თქვენ თვითონ გამოიტანეთ. ამ 8 წელს განმავლობაში 30 საქმის განხილვაში მონაწილეობა, შემოსავლი ხელფასის სახით დაახლოებით 800,000 ლარი მიღებული. პალატის თავმჯდომარე იყო და სხვა მოსამართლეებს მაგალითად ვავიღოთ. არის ერთ-ერთი უზენაესი მოსამართლე, რომელსაც 12,000 საქმის განხილვაში აქვს მონაწილეობა ამ 10 წლის განმავლობაში. ხა ან 12,030 გასაგები. 12,000-სა და 30-სა და 200-სა. რას შეიძლება ნიშნავდეს თქვენთვის იურისტებისათვის
დათვის ის რომ ის 30 საქმეს განიხილავს და ის 12,000 ანუ კვალიფიკაცია რო ვარ სხვა საქმე ქონდა სხვა საქმით იყო დაკავებული ეს ადამიანი და რამდენადაც ვიცი ამ 30 საქმეში რეალურად მილიონამდე ხელფასია გაგებული დაახლოებით ეგრე ხო ამ 10 წლის განმავლობაში ძალიან მცირე თანხა აკლია მილიონს დეკლარაციებში რაც აქვს მითითებული ხარ მეტი თუ ქონდა არ ვიცი დეკლარაციებში რაც აქვს 10 წლის განმავლობაში მითითებული ძალიან 20 თუ 30,000 აკლია მილიონ ლარს ანუ რა საქმეებს აკეთებ? ეხლა მეორე არგუმენტი, როცა ამაზე ჩვენ მივმართეთ იუსტიციის საბჭოს და ვთქვით, რომ ეს ადამიანი არ იხილავდა საქმეს, მოსამართლეს მოვალეობის შეუსრულებლობა მედიკი არაფერია ბატონო. საჯარო სივრცეში ეხლა პასუხი იმაზე არ მიგვიღია ოფიციალურად რატო შეწყვიტა დევნა საბჭომ, მაგრამ საჯარო სივრცეში ამაზე არგუმენტი იყო, რომ ის იყო პალატის თავმჯდომარე იყო, სხვა საქმეებით, ადმინისტრაციული საქმეებით იყო დაკავებული და არ ეცალაო საქმეების განსახილველად. თუმცა მაგალითად უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე ნუგვიანტაძე რო ავიღოთ 2015-დან 17 წლამდე პერიოდში, ანუ 5 ჯერ ნაკლებ დროში 2 ჯერ მეტი საქმე ქონდა განხილული. 500 საქმე ქონდა თავმჯდომარეს განხილული 2 წელიწადში. არეცალა ამისთანა ამ ჩინჩალაძეს. როგორ შეიძლება ვთქვა, რომ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილეს უფრო მეტი საქმე ქონდა ადმინისტრაციული შეხვედრები, სხვა ხელისუფლების სხვა შტოებთან, უცხოელ სტუმრებთან, პარტნიორებთან, დონორებთან, ვიდრე ადმინისტრაცია პატიოება, იუპიტერს არეპატიოება. ხან რატო იყო იუპიტერი ამ შემთხვევაში მიხეილ ჩინჩალაძე რა იყო და არის ეს ვერსია, ამაზე მტკიცებულებები სამწუხაროდ პირდაპირ მტკიცებულებები არ აქვს, თორე ირიბ მტკიცებულებები მათივე გამონათქვამებით შეგვიძლია ვიმჯელოთ, რომ ეს იყო ასე ვთქვათ გამტარი ხელისუფლებასა და სასამართლოს გოლს შორის იმ დავალებების, იმ უკანონო გადაწყვეტილებების, რომლებიც იყო იმ გასულ 9 წელში, არის ამ მიმდინარე 6 წელში და ასე შემდეგ. ეს არის ერთი პრობლემა, ასე ვთქვათ იურიდიული მითითებებს ანაწილებდა გასაგებია. ხო, საქმეების შეთანხმება ასეთ საქმეა, როგორ გადავწყვიტოთ, რა გადავწყვიტოთ, ვის ინტერესია და ასე შემდეგ. ეს იყო ამით თორე ხა მე ვინმე რომ მითხრას რომ სააკაშვილის ხელისუფლების დროს 10 წელი ეჯდა უზენაეს სასამართლოში კაცი და არაფერში ამ ხელა ფულს უხდიდა, მაგას ვერ დავიჯერებ. რაღაცა საქმეს აკეთებდა. ანუ რაღაცაში უხდიდა რა თქმა უნდა. ჯერა ვინმეს რომ 800,000 ისე მიცეს, არაფერში მიცეს, გამორიცხულია. ღირსების ოცდენ მათ შორის. ახლა ეგრეა დაჯილდოებული. გამოდის რომ საქმეებს არ იხილავდა, ადმინისტრაციულ საქმეებით უზენაეს თავმჯდომარეს უფრო მეტი აქვს, მაგრამ საქმეს უფრო მეტი იხილავს, დავინტერესდი მე ნახეთ იქნებ სამეცნიერო მოღვაწეობას, ამ პედაგოგიურ სადმე დაშრომები აქვს. არ აქვს ბატონო, არაფერი არ რაღაც აკეთებდა მაშინ ეს კაცი. და დღეს იუსტიციის საბჭო გვეუბნება, რომ ამაზე კვალიფიციური მოსამართლე სასამართლო სისტემაში არ არსებობს. არა და არსებობს, ძალიან ბევრი არსებობს. ეხლა ეს საქმეების განუხილველობის თემა საიდან წამოვიდა, რო ვთქვათ მაგალითად, ხო? ეხლა მე პირადად მაგალითად ადვოკატი ვარ და ადმინისტრაციულ საქმეებში სულ არ გამოვდივარ, ხო? და ჩემი პრაქტიკიდან სულ არ მეცოდინებოდა ჩინჩალაძე იხილავდა თუ არა საქმეებს უზენაეს სასამართლოში. მაგრამ ის რომ მოსამართლეებიდან წამოვიდა და სასამართლო სისტემიდან წამოვიდა, რომ არ იხილავს საქმეებს, რა ნახეთ ეს და ნახეთ ჩემი დათვლილია ეს სტატისტიკა, მე დავთვალე 2017 წელს და აღმოვაჩინე რომ 10 წლის განმავლობაში თავი და ბოლო ამ კაცს 250 საქმის განხილვაშია მონაწილეობა. 220 ამ 250-დან მოდის პირველ 2 წელზე, ну როცა ესე ვთქვათ, როგორც ჩანს, რიგითი ჩაულებრივი მოსამართლე იყო, თუმცა ესეც ცოტაა 2 წლის განმავლობაში 200 საქმე რა უზენაესისთვის, ძალიან ცოტაა. მე შემდგომ წლებში არის რამე 1-2 წელი ამ შუალედში, რომ საერთოდ საქმე არაა განხილული. არის 1 წელი, როცა თანამდებობრივად ვალდებული იყო დიდი პალატის განხილული საქმეებია და ну იქ პალატის თავმჯდომარე იძულებულია თქვათ მონაწილეობა მიიღოს. აი ესეთი საქმე. გავიხსენოთ მაგალითად რუსთავიორის საქმე, როცა დიდმა პალატამ განიხილა. მშობლებაში იყო არ მონაწილეობდა მაგ საქმეს. ერიდება საქმეების განხილვას. და სასამართლო საბჭო გვეუბნება, რომ ამაზე დიდი პროფესიონალი თურმე არ ყოფილა სასამართლო სისტემაში. ჩინჩალაძე, მიხეილ ჩინჩალაძე ჯერ კიდევ სააკაშვილის რეჟიმის დროს გამოჩნდა და დაინიშნა. მან ანუ იქ მას მართავდნენ, როგორც არის მოსაზრება, უფრო პროკურატურიდან, ანუ უშუალოდ ადეიშვილი. ვინ შეიძლება მართავდეს დღეს ჩინჩალაძეს? ვისგან იღებს ის მითითებებს, რომელსაც მე სასამართლო სისტემაში ანაწილებს? აი, როგორი სქემაზე შეიძლება ვისაუბროთ? თუ ასეთ სქემაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ეს არის ხელისუფლების უმაღლესი რგოლი, სხვა გამორიცხულია. უმაღლესი რგოლი ძალიან მრავალფეროვანი ყავს ჩვენ. ხა ბახტაძე ვერ მისცემს დავალებებს პირდაპირ. თქვენ დარწმუნებული ხართ, კობახიძე აძლევს ახლა გავლენებია კობახიძე. შეიძლება ჩინჩალაძეს კობახიძე, ახლა მე ამ სქემაზე ვერ ვიტყვი ზუსტად, რომ კობახიძე აძლევს, ბახტაძე აძლევს, პეტრე აძლევს თუ პავლე აძლევს. თუ ვიღაცა
დაუშვათ ბიძინა ივანიშვილია თუ არის პირველი პირი ქვეყანაში, შეიძლება გამტარი ყავდეს ჩინჩალაძესა და ვინმე შორის, შეიძლება პირადად აძლევდეს დავალებას. აი ეს ამ წუთში ჩემს უცნობია, მაგრამ ეს არის მეათე ხარისხოვანი. ამას არ აქვს მნიშვნელობა რა. მთავარი არის რომ ამ დავალებას იღებს თუ არა სასამართლო სისტემა და ასრულებს თუ არა. ეს არის მთავარი და არა ის ვინაძე. ამას მოსამართლეები ჯერჯერობით სტუმრობენ, როდისმე გაუგია რომ მოსამართლეებს და სასამართლოს უთქვამს რომ დავალებას ვიღებდითო და ვასრულებდითო? კი, მურუსიძე. რა, სათქვა კაცო. მსხვერპლი ვიყავი. მსხვერპლი ვიყავი, თქვა გასაგებია, მაგრამ ეგ მსხვერპლი ვიყავი, ეგ ცალკე მსჯელობის საგანია. რეალურად აღიარებენ ვინმეს თქვამს რომ მეო დავალება მივიღეო, ყოველთვის სასამართლო სისტემის წარმომადგენლებთან არის ესეთი საუბარი. ყოველთვის ყველა ამბობს რომ დღეს სასამართლო უფრო დამოუკიდებელია ვიდრე იყო გუშინ. დღეს უფრო დამოუკიდებელია ვიდრე იყო გუშინ, მაგრამ იმ გუშინ რო ეკითხები რომ დამოუკიდებლობის ხარი რა იყო, რა არის დღეს როგორია, ხო? ყოველთვის არის ყველაზე მაღალი. პრობლემა დღეს მაინც მითხარი გუშინ რა იყო, ხო პრობლემა? რა გიშლიდა ამ დამოუკიდებლობას? ეს ჩვენ ვერ მოვისმენთ სასამართლო სისტემიდან. ანუ შენ ამბობ რომ უშუალოდ სასამართლო სისტემაში უნდა დაიწყოს ამ საკითხს მსჯელობა. თუ ისინი არაფერს იტყვიან, თუ სასამართლო ხელისუფლება იქნება ასეთი მდუმარებაში, მაშინ საზოგადოებაც იქნება ასეთ კითხაობაში. ჩვენ მივადექით მეორე პრობლემას, ერთი პრობლემა ასე ვთქვათ, აქამდე რაც ვისაუბრეთ, ეს იყო ვთქვათ იურიდიული პრობლემა, რომელიც ცადეთ ახლა ისე აგვეხსნა, რომ იურიდიული ტერმინოლოგია და ენები არ გამოგვეყენენ. ეხლა უკვე ჩვენ მივადექით მორალურ პრობლემას, რომელსაც ხშირად პოლიტიკურ პრობლემასაც უწოდებენ ხო. ჩვენ ვისმენთ რომ ჩვენ დარღვევები დავუშვით, ამასაც ვერ ვისმენთ უფრო ზუსტად რო ვთქვა. სასამართლოდან ესეც კი არ არის ნათქვამი. შეცდომის აღიარებაც კი არ მოხდა სასამართლოდან, რომ ჩვენ რაღაცა შეგვეცადა, სადღაც შეცდომა დავუშვით, რაღაც ხარვეზები გქონდა. ყოველთვის ამბობს, ჩვენ გვაქვს დამოუკიდებლები ვართ, მაგრამ რეალურად მოდი ესე ვთქვათ, რა გარანტიები აქვს მოსამართლეს, რომელიც გამოვა და იტყვის, რომ ჩვენთან სუდად არის საქმე, რა გარანტიები აქვს? ჩვენ ჯერ ვნახეთ ესე რომ დაისაჯა სააკაშვილის მოსამართლე არანაირი გარანტია არ აქვს. ამ კლანის გაძლიერება ზუსტად ეს გარანტიების უქონლობა უწყობს ხელს ზუსტად ის რომ დისციპლინური მექანიზმით საბჭოში ყავს უმრავლესობა კი არა, ყველა თავის წევრია, მარტივად რო ვთქვათ, ერთი-ორი გამონაკლისის გარდა, რა თქმა უნდა, ვიცით ხა ნაზი და ანაზე საუბარი და თუ რაღაცა ვთქვათ პრეტენზია გამოთქვი, ხმამაღალი სიტყვა გამოთქვი, ნეპინცუში ამოქმედება. ეს მარტო სასამართლოში არ ხდება, ჩვენთან ბევრ განხდება. სისტემაში რაღაცა თუ ხდება და ხმა ამოიღე, ისჯები ისე რომ შემდეგ ვერც მიაგნებ ამ სამართლას თან როგორ უნდა მიაგნო ჩინჩალაძის წინააღმდეგ ჩინჩალაძის სასამართლოში სამართალს ძალიან საინტერესოა. რეალურად თქვენ რაში ხედავთ ახლა ამ პრობლემის გადაჭრას? რეალურად ლაპარაკია სიაზე და რეალურად ლაპარაკია ზოგადად იმაზე რა მოუხერხოთ ამ სასამართლოს. როგორ გადავაჯეროთ მოსამართლეებს? ელემენტარულ სამართლიანობაზე საუბარი, პირველი ჩვენი განსამთავრებლობის კოალიციის პოზიცია რაც არის, პირველი ეს არის რომ საქართველოს პარლამენტმა ეს სია როგორც მინიმუმ არ უნდა განიხილოს. იმიტომ რომ ყველანაირი წესის და პროცედურის დარღვევით არის წარმოქმნილი. როგორც მინიმუმ არ უნდა განიხილოს. შემდგომ გადავდივართ უკვე შინაარსს. ახლა იუსტიციის საბჭოს წევრებმა ჩვენ გითხრეს რომ თქვენო კაცო რა შეჭამეთო ტვინო რაც გინდათ ის წესი დაადგინოთ, როგორ შეიძლება ვამათმა კაცმა ის წესი ვერ რა წესი უნდა დაადგინოთ ეგეთიო და რა კრიტერიუმები უნდა დაწეროთ რომ ამ ხალხმა ვერ გადალახოსო ხო? ანუ გითხრეს წინასწარ რომ რაც ახლა სახელობით და გვარებით რომ ჩაწერო ჩინჩალაძის პრობლემა შეიცვლის სახელს და გვარს არა პრობლემა. ხო და ანუ ეს ვიცით ერთი ნაწილი რომ პროცედურები რომ დაიწერება, ერთი თვის მერე დაუშვათ, ეს ხალხი მაინც გადალახავს ამ პროცედურას, დაბრუნდება თუ არ დაბრუნდება. მეორე ეტაპია შინაარსზე უკვე მსჯელობა, ანუ ეს ხალხი იმსახურებს თუ არა, იგივე ავიღოთ ახლა ამ სიის, ასე ვთქვათ, მეთაური ვინც არის, მიხეილ ჩინჩალაძე იმსახურებს თუ არა, იმ არგუმენტაციით, რაც მარტო აგერათ ამას წუთში ვთქვით, უზენაეს ვუადოთ, უზენაეს სასამართლოში გამწესებას. ანუ შენ ამბობ, რომ ჩინჩალაძე უფრო დიდ საფრთხეა, ვიდრე მურუსიძე ამ წუთში. ჩინჩალაძე, მურუსიძეს თავისი ცოდვებიც, ასე ვთქვათ, ბევრი აქვს, მაგრამ ამ, ასე ვთქვათ, კლანის მთავარი და წამყვანი და პირველი ვიოლინო არის ჩინჩალაძე და არა მურუსიძე. ყოველ შემთხვევაში თუ კი გარკვეული პოლიტიკური გარანტიები ექნებათ მოსამართლეებს, მე მეეჭვება ჩინჩალაძემ ამდენი შეძლოს, რასაც მოდი ორი სიტყვით ვთქვათ, ჩვენ ასეთი, ასე ვთქვათ,
რადიკალური კრიტიკა დავარქვათ. მოდი, რაღაც მომენტში შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ჩინჩალზე შეიძლება ვაძლიერებთ კიდევაც, იმიტომ რომ ის სხვა მოსამართლე, 300 მოსამართლე ყავს დღეს დაახლოებით საქართველოში რა. იძულებულნი არიან, რომ მას მხარი დაუჭირონ და რატო? იმიტომ რომ ალტერნატიული აზრი სასამართლო სისტემაში ეგრევე იბლოკება, იჩაგრება და ამისთვის არის ძალიან მარტივი პროცედურა. საბჭოს შემადგენლობაში არის 8 მოსამართლე წევრი, რომელსაც ირჩევს მოსამართლეთა კონფერენცია. დღეს მოქმედი კანონმდებლობით 2/3 ჭირდება საბჭოს წევრი რომ გახდეს კონფერენცია. ანუ 200 ხმა უნდა მიიღოს 300 მოსამართლიდან, რომ გახდეს საბჭოს წევრი. კონსტიტუციით არის ეს განაწილებული. თვითონ მოსამართლეებმაც კი მოახდინონ მათი გარკვეულწილად. საერთაშორისო სტანდარტიც ეს არის, რომ თვითმმართველ ორგანოში ნახევარზე მეტი მაინც უნდა იყოს მოსამართლე, მაგრამ ჩვენ პრობლემა გვაქვს არჩევის წესში. 2/3 მაგალითად ერთი მხრივ კარგია იმით, რომ მაღალი ლეგიტიმაციაა, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ მივიღეთ რეალობა ისეთ დამახინჯებული, რომ 200 მოსამართლე თუ ესე ვთქვათ შეიკრა, 200 მოსამართლემ თუ შეკრა კლანი, დანარჩენი 100-ის აზრის გათვალისწინება შეუძლებელი ხდება. იმ 100-მა კაცმა რაც არ უნდა იყვიროს, მე-13-მა წარმოიდგინეთ, რაც არ უნდა იყვიროს, რაც არ უნდა კარგი იდეა კონდეს, რაც არ უნდა იმაზე ძლიერი იყოს, იმაზე გამოცდილი იყოს, იმაზე მეტი პროფესიონალი უმრავლესობით შეიძლება საკითხის გადაწყდა. ის მოჩილი უმრავლესობით შეძლებს საბჭოს გადაწყებას. გამოსავალი რა შეიძლება იყოს აქედან? პირველი რომ უნდა შეიცვალოს ეს მოსამართლე წევრების და არჩევის წესი, მარტივი მაგალითი გვაქვს ჩვენ ამისი, მარტივი მეთოდია. 300 მოსამართლე ირჩევს 2/3 უნდა გაუქმდეს რა თქმა უნდა და ირჩევს არა 8 წევრს, ანუ 8 კაცს კი არ ხაზავს ბიულეტინში, ხაზავს ერთს, მხოლოდ ერთს აძლევს ხმას. და ამ მოდელით გამოდის რომ 38 კაცს უკვე შეიძლება თუ 300-ვე მიიღებს მაგალითად მონაწილეობას, 38 კაცს შეიძლება თავის წარმომადგენელი აირჩიოს საბჭოში. უმცირესობის მონაწილეობა. ეს მექანიზმი მისაღები აქვს ახლა. რა თქმა უნდა, ან ჩვენ ახლა საუბრობთ რომ ეს საბჭო მორალური პასუხისმგებლობა უნდა აიღოს და წავიდეს დაწეროს განცხადება და წავიდეს ამ თავის თანამდებობიდან, მიხვდეს, რომ მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება ამ ქვეყანაში არ მოწონს არავის. არავინ არ ეთანხმება მათ მიერ დაწერილ ჩათვლილი რომ პროცედურა სწორი ქონდა, დემოკრატიული ქონდა, სამართლიანი ქონდა. არავინ, არც ხელისუფლება, არც ოპოზიცია, არც მთავრობა, არასამთავრობოები, პროფესიული წრეები, ჟურნალისტებს არავინ არ ეთანხმება. არ ვიცი ხა სახში ალბათ მოწონს რა თქმა უნდა, ხო, მათ ოჯახის წევრებს და ნაცნობებს, მაგრამ ესე ხო არ არის რა. იგრძნონ ეს პასუხისმგებლობა წავიდნენ და კიდევ ძალიან მოკლედ თვითონ 2017 წლის 2 აგვისტოს თანამდებობა დატოვა ნინო გვენეტაძემ. მაშინ ის წავიდა აბსოლუტურად ყოველგვარი განმარტების გარეშე, თუმცა სადღაც ოდესღაც თქვა რომ მასზე იყო ზეწოლა. ეს თემა როგორ დამთავრდა? ჩვენ საზოგადოებამ აღარ მოვიკითხეთ და აი ამოვიდა ყვავილები ახლა. ეს ყვავილები არ ამგონია ნინო გვენეტაძის წასვლით იყოს გამოწვეული, იმიტომ რომ ნინო გვენეტაძე არა, მაგას არ ვამბობ, უბრალოდ პრობლემა რო იყო დაფიქსირდა, მაგრამ მე აღარ მომიხვა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ხმაზე თქვა, რომ ექს-ოფიციო წევრია, უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე, ამ საბჭოს წევრი და საბჭოს ხმაზე თქვა, რომ მე ძალადობის ხელპრო მეტი რაღა ეთქვა. და არავინ არ გამოიწვია, არც საზოგადოებამ არ მოიკითხა. ხო, საზოგადოებამ მოიკითხა იმ, ესე ვთქვათ, ფარგლებში, რისი მანდატიც ჰქონდა, რის შესაძლებლობაც ჰქონდა და შენ უშუალოდ რომ ნინო გვენეტაძის ძალადობის მსხვერპლობა სწორედ ჩინჩალაძის ჯგუფიდან ხორციელდება და სხვა ჯგუფი არ არსებობს სასამართლოში. მაშინ გამოდის რომ ჩინჩალაძის ძალიან მაგარი ზურგი ქონია, იმიტომ რომ სასამართლოს თავმჯდომარეზე ძალიან ძნელია ასეთ ძალადობები გამოდის, ასე გამოდის, მაგრამ არ ვიცი, ჩვენ ერთადერთი თუ მოვახერხა, ანუ სხვანაირად ამ სისტემის გაჯანსაღება თითქმის არის შეუძლებელი. თუ თვითონ შიგნით არ დაიწყო ესე ვთქვათ ჯანსაღი პროცესი, თუ თვითონ შიგნით აი როგორ დავიჯერო მე ხარ 300 მოსამართლედან კაი იმაც ვინც წარადგინეს გასაგებია პროტესტი არ გაუშვდა. ვიცი რომ ბევრი ძალიან მაღალ კვალიფიციური ელემენტარული პროტესტის გზნობა არ გაუშვდა რომ დალოცვილიშვილო შენ რომ უნდა წარადგინო იქნება ვიღაცასაც უნდა. აი მაგალითად ვთქვათ ამერიკის შეერთებულ შტატებში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატის ესე ვთქვათ ნომინირების ამის პროცედურა როგორც ასე დაწერილიც კი არ არსებობს. დაწერილი არ არსებობს. მაგრამ ეს იმას ხო არ ნიშნავს რომ ვიღაცას მოუნდება უზენაესი მოსამართლეობა და ტრამპი წარადგენს და ეგრევე ადგებიან და სენატი და კონგრესი მიიღებს და დანიშნავენ. იქ ხანგრძლივი საკმაოდ
რამდენიმე თვიანი პროცესია, ჯერ საკითხის მომზადება, მე კანდიდატის მოსმენა, კითხვები, საჯაროდ გადაიცემა ეს ყველაფერი და ეს ხალხი უყურებს, ვისაც საინტერესებს, როგორც მინიმუმ პროფესიული წრეები უყურებენ, შეიძლება რიგით მოქალაქესაც, სულ არ იცის ახლა მაგალითად საბჭო საქმიანობა, მაგრამ აინტერესებს, იმიტომ რომ მოსამართლეა და იმის ბედი ამან უნდა გადაწყვიტოს, ხო? და იმ კითხვა-პასუხში, იმ დისკუსიაში საოლქოზე არჩევნები ისევე ტარდება საოლქო მოსამართლის არჩევაზე ამერიკაში, როგორც სხვა დანარჩენს. ხო და ანუ მე რას ვამბობ, ეს ანუ თუ გინდა სამართლიანი თამაშის წესებით მოქმედება, წესების დაწერა სულაც არ არის აუცილებელი. თორე რა კრიტერიუმიც არ უნდა დაწეროს, ახლა გვითხრეს და კიდევაც გვეტყვიან, რომ გადალახაო, ყოველთვის გამოშტება ვიღაცა ასე ვთქვათ, არაკეთილსინდისიერი იურისტი, რომელიც იტყვის, რომ ეს ასე ეს არ არის. მადლობა, გასაგებია, იმედი მაქვს, რომ კიდე მივადევნებ თვალყურს ის ბას თუ რა განვითარდება და რა პროცესები განვითარდება სასამართლო სისტემაში, რა თქმა უნდა, ეს ხანგრძლივი პროცესი იქნება, ეჭვი არ გვეპარება. წარმატებებს გისურვებთ აი ბრძოლაში, რაც არასამთავრობოებმა წამოიწყეთ სასამართლო სისტემის გადასარჩენად. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო დიმიტრი ხაჩიძე, კონსტიტუციის 52 მუხლის იურისტი. კონსპირაციული მართვა, ჭრილოვანი მართვა, უმრავლესობის შიგნით ატეხილი ომი, გაფეისბუქებული გამოძიება ქვეყნის ერთ-ერთი უმსხვილესი ბანკის წინააღმდეგ, საერთოდ რა პოლიტიკურ პროცესთან გვაქვს საქმე, ბატონი დავით ზურაბიშვილია ჩვენი სტუმარი რესპუბლიკური პარტიიდან, და რა პოლიტიკური პროცესია და რით შეიძლება დასრულდეს ყველაფერი ეს. კი ბატონო, ამჯერად ესე იგი რაღაც ექსპერტის რანგში ვარ, თუ შეიძლება სიკვეს, ამდენად უფრო ანალიზი გვიწევს, ჩვენ შეფასება გვიწევს, ანუ მიმდინარე პროცესების. ოპოზიციაშიც დაკავებულები ხართ იმის ანალიზის რა ხდება. ანალიზაც ვაკეთებ და ჩავერთვებით კიდეც მალე და ჩვენ სიტუაციას ვიტყვით რაღაც რა ვიცი ხეს მაგრამ პროცესი რაც ხდება რაც შეეხება პროცესს პრინციპში ყველაფერი მიდის ლოგიკურად ანუ თქვენ ლოგიკას ხედავთ ყველაფერში რაც ხდება ძალიან მყარ ლოგიკას ხედავ ანუ ის მართლობითი სისტემა რაც შექმნა ბიძინა ივანიშვილმა 2012 წლის შემდეგ ნელ-ნელა თანდათანობით ის პირველივე დღეს მას ეს მართლობითი სისტემა არ შეუქმნია აი სისტემა რაც შექმნა ეს სისტემა გულისხმობს რას გულისხმობს რომ მთელი ძალაუფლების ბერკეტების თავმოყრას ერთი ადამიანის ხელში ანუ ის ცდილობს ქვეყანა მართოს ისე როგორც მართავს საკუთარ შეფესს აი მარტივად თავის ბიზნესის როგორც მას ესმის თავის ბიზნესის გამოცდილება გადმოიტანა ქვეყნის მართვაზე კოპი პეისტის ასე ვთქვათ მეთოდით და ცდილობს ასე გააკეთოს ანუ მან განდევნა პოლიტიკა პოლიტიკოსები და პოლიტიკური პარტიები თავის გარემოცვიდან ნელ-ნელა თანდათანობით ძალიან ისე მიზანმიმართულად მაგრამ თანდათანობით ეს უცე პირველივე დღეს კი არ ვთქვი რომ ამას ვიზამ ნელ-ნელა განდევნა პოლიტიკოსები და პოლიტიკური პარტიები შემოიკრიბა ადამიანები რომლებიც მანამდე დიდი პოლიტიკური წარსულით არ გამოირჩევიან და არც პოლიტიკური გამოცდილებით რომლებმაც მისი აზრით უნდა შეასრულონ მენეჯმენტის ფუნქცია ამ სისტემაში მის პირად დაქვემდებარებაში აუცილებლად უნდა იყოს უშიშროება პროკურატურა და სასამართლო სისტემა ეს მართვა ამას გულისხმობს თუმცა როგორც ვატყობ ბიზნესის დაქვემდებარებაც ბიზნესის დაქვემდებარება პლუს პარალელურად ის ბიზნესაც ეწევა ანუ ეს დაუაშულის ამბების სწორედ ამას თქონდა ის ბიზნესში მთავარი ტიპია ასე ვთქვათ ის ასე თუ ის არის და ბიზნესს ის ალაგებს ვის რა ეკუთვნის რამდენი ვის რამდენი წილი ვინ რა უნდა გააკეთოს ეს მან უნდა გადაწყვიტოს ის ასე თulis და ასე მიაჩნია უფრო მეცაც ვეთქვი მე მაქვს ასე ვთქვათ საფუძვლიანი ეჭვი რომ ის თulis რომ საერთოდ სოფლიო ასე იმართება ასე მართავენ სხვა ქვეყნებსაც მას ასეთი შეხედულება აქვს ეხლა პრობლემა რაში არის უბრალოდ პრობლემა ის არის რომ ბიზნეს ივანიშვილი არ არის სულელი ასე ვთქვათ და არ არის ესეთი ტიპი რომ ვერ ხედავდეს არ მიდის საქმე კარგად ანუ შედეგს ვერ იღებს ხო შედეგს ვერ იღებს მაგრამ თითქოს ყველაფერს სწორად აკეთებს მისი გადმოსახედიდან მაგრამ ყველაფერი არის ცუდად აი ამას ვერ ვხვდება ამიტომ ეხლა ის სისტემაში მას ეჭვი არ შეაქვს ეს ასე არის კონკრეტული ადამიანების ბრალი აი ვინც მას ღალატობენ მაგალითად ეს შეიძლება უღალატა თავის დროზე ღარიბაშვილმა მერე კვირიკაშვილმა უსოფაშვილმა ანუ ესენი არის მოღალატეები რომლებიც ის დააღალატეს ეხლა ბესელია მოღალატე რა თქმა უნდა ეს ასეა ის მიდგომა რომ ადამიანები მუდმივად უნდა გამოცვალოს ეს მისი მენეჯმენტის სტილი ჩემთან ნათქვამიც აქვს ვთქვათ რომ ეხლა არ გავახელ ამით საიდუმლოსო მე სააგაშვილს მე ვასწავლე რომ მუდმივად უნდა ცვალოს კადრებიო მე ვგნებოდიო ანუ აი საბაჟოზეო სულ უნდა გამოცვალო ერთხელ რო ყავს 1-2 წელს მერე უნდა გამოცვალო 100% ცხები მიიღო მაგრამ ეს სიტყვა საბაჟოთი არ იფარგლება და საერთოდ თელ გარემოცვაში ასეთი პრინციპით არის რომ მუდმივად ცვლის კადრებს მოყავს ვიღაცები ძველი გვარდია ხა მას ნელ-ნელა აწევს ვიღაცას დატოვებს ვიღაც პირდაპირ უხეშად ის არ მოქმედებს როგორც წესი ნელ-ნელა თანდათანობით ტყუილ არ დაარქვეს ანაკონდა და აი მარჩობელას აი ესე ნელ-ნელა მიყავს საქმე იქითკენ რომ ეხლა
იგივე მოსამართლეები, როდესაც აღშფოთდა ისრაელი გვარდია, რომ რატო საიდან ეს ჩინჩალაძე, მურუსიძე, ანუ ის ადამიანები, რომლებიც ამ ძველი გვარდიისთვის გარდა იმისა, რომ დავანებოთავი რამდენად ერთგული არიან ისინი ამ სასამართლოს დამოუკიდებლობის პრინციპის, ეს გუწფელი იყო არა ამის გამო, რომ ისინი დამოუკიდებელი სასამართლო, უბრალოდ ეს ადამიანები ასოცირებული არიან იმ ბრძოლასთან, რომელიც ამ ადამიანებს ასოთვისე გადატანილი აქვთ იმ წარსულში, ანუ ებრძოდნენ ამათ. მაგალითად, იგივე ახლა მახსოვს, ახლა იგივე თქვა გრიტიშვილი მოსამართლე, რომელიც გაასამართლა ეს დაჩ საგურია და ლევან გოგიჩაიშვილი და ის რომელიც ახლა ზოგი პარლამენტის წევრია, ზოგი ის არის. მან გაასამართლა ნაცემები მიიყვანეს, ესენი უამრავი მოწმე იყო, რომ რაღაც ესენი პირიქით აკეთიზალადეს ამ ხალხზე და ამან მიუსაჯა და ჩასვა 60 დღით მაგალითად ამ მოსამართლემ დღეს ეს მოსამართლეები დააყენეს და ერთი ეუნება გოგიჩაიშვილს ეუნება ლევანს წარსულში ვერ დაგვაბრუნებთ. ნუ ახლა გაგიჩნდება ეს კაცება ლოგიკას თუ ხედავ ყველაფერს ამაში ყოფილა ის რომ ბიძინა ივანიშვილს გონია რომ სწორად მართავს და მას ასე ესმის თუმცა შედეგები დგება სრულიადაც არასწორად ეს არის ვიღაცების ბრალი და მისი არა რა თქმა უნდა და გონია რომ ამ გამუდმებული ცვლის შედეგად როდესმე მიაგნებს რაღაცა გაარტყას ვიღაცა პოლიტიკური გადაწყვეტილება მარტო თვითონ იღებს იგივე ეს მურუსიძე რო ჭირდება რატო დაჭირდა მაიზავეც მურუსიძე ყველა ფიქრობს ან ჩინჩალაძე ან გრიტიშვილი ან ის ხალხი მეთობიშვილი ანუ ის ადამიანები რომლებიც ძალიან დისკრედიტირებული იყვნენ იმიტომ რომ სადეძებოს ახლა ახალი ანუ მას გარანტირებულად ჭირდება მისიანი თავისიანი რომელიც მას მოემსახურება და უცნობ ადამიანს არ ენდობა ასე ადვილი და ეს ხალხი არის გამოცდილი წინა ხელისუფლებასაც ემსახურებოდნენ ამ ხელისუფლებას ემსახურებიან ეს მოწლებია ადვილია დისკრედიტირებული ხალხი თუ მოუნდა და თქვა გაგდება მოუნდა ამათი და რაღაცა რეპრესიები მათ მიმართ მაინც და მაინც საზოგადოება ამაზე არიტირებს და არიღელვებს ამიტომ თulis რომ ესენი მათ ადვილად გამოიყენებს ასეთი სიტუაცია პრინციპში აი ამ ბიძინას არაფორმალური თუ კონსპირაციული არაფორმალური პრობლემა რომელიც უკვე ყველა რგოლში გამოჩნდა ეხლა რაც ხდება ბესელიასა და ეგრეთ წოდებულ ახალგაზრდულ ფრთას შორის ეს უკვე ნანახი ფილმია თავის დროზე ბიძინა ივანიშვილმა სხვა პოლიტიკური ჯგუფები გაიყენა რომელიც მას უჭერდა მხარს ახლა უკვე ბესელიას და ეს ჯგუფი გაყავს და შემოყავს კობახიძე და ახალგაზრდების ჯგუფი თუმცა არის მოსაზრება რომ მაგათაც აი ესევე ძალიან მალე გარკვეულწილად გამოიყენებს ეს გამოჩნდება 2020 წელს მაგრამ საერთოდ მე ნაკლებად ჯერ რაღაც აი უცნობ გენიოსები გამოჩნდებიან და უცებ აყვავებენ ისევ ამათ გააკეთებინებს ბევრ რაღაცას და ეს უარყოფითი კაპიტალი მათი როცა გაიზრდება მე ეს საერთოდ მისი სტილი ეს ყოველთვის ასე იქცევა რა თქმა უნდა არც ეს კობახიძე და ეს მათიკაშვილი და ეს ხალხი ეყოლება მას მარადიულად რა თქმა უნდა ეს მუდმივად როგორც გითხრათ ეს მისი სტილია მუდმივად ცვლის მაგრამ 1-2 წელი 3 წელი ერთი ხალხი რამდენ ხანს გაუძლებს აი ეს ქვეყანა და ბიძინა ივანიშვილის მეთოდი აი ამ ყველაფერს ბიძინა ივანიშვილი ჩვენს ისტორიაში პირველი არ არის მიშა სააკაშვილის გვახსოვს და მალამდე ედვარდ ჩევარდნაძის გვახსოვს და რაღაც გაბუსტილება მე მიმაჩნია რომ ეს 2020 წელში ძალიან რეალურია რომ შეიცვალოს ყველაფერი იმიტომ რომ ეს სისტემა იმდენად არაეფექტიანია და იმდენად ვერ მუშაობს და ეს არ შეიძლება უბრალოდ ასე ქვეყნის მართვა არ გამოდის ბიძინა ივანიშვილი და ვინცგია ტალეირანი რომ დააყენოთ რა ვიცი მე ხა დავით აღმაშენებელი რომ გააცოცხლა თანამედროვე ტიპი ახლა ასე ვერ მართავს თუმცა დათო არის ესეთი მოსაზრება ეს კი ვერ მართავს და წესით რუსეთიც არ უნდა იმართებოდეს ისე როგორც მას დღეს მართავს არა რუსეთიც არის რუსეთი და საქართველოს ხმარი ქვეყანაა მაგრამ ამ ბოლო პერიოდში პირდაპირ დავსვა ამ შეკითხვას ისმის ესეთი გულისტკივილი იმასთან დაკავშირებით რომ ჩვენ საგარეო მხარდაჭერა არა მარტო ჩვენ თვითონ ჩვენი ხელისუფლების გარკვეულწილად სისუსტეების გამო აღარა გვაქვს მათაც დაკარგეს ჩვენს მიმართ ინტერესი იგივე ამერიკაში განვითარებული პროცესი ევროპაში რამდენად შეიძლება ამ ფონზე ჩვენ შევძლებოთ აი ეს ყველაფერი რაც ჩვენს ქვეყანაში არის ამ წუთშია არ გარდაიზარდოს პერმანენტულ პრობლემად ანუ შევძლებოთ ხელისუფლების მართლობა თუმცა ძალიან დიდხანს გასტანა და თქვა და არ მოხდა ცვლილება და არ შეიცვალა კოალიციური მართლობა და ისე არ გვინდა რომ ვაის გავეყაროთ ის შევეყაროთ რომ ხშირად ხდება ჩვენთან ანუ ერთი ავტორიტარული რეჟიმი კიდე მეორედ შევცვალოთ ან რაღაცის დავაბრუნოთ რაც იყო ეს არავის არ გვინდა იმედია ანუ რაღაცა და საერთოდ არ არსებობს დღეს საქართველოში არ არის რეალურად ერთი პოლიტიკური პარტია ან ერთი ჯგუფი რომელსაც შეუძლია მთლიანად აიღოს სრულად ქვეყნის მართვაზე პასუხისმგებლობა საჭიროა რაღაც რეალურად კოალიციური შეთანხმებები
ჩვენ თუ გავხედავთ საქართველოს უახლეს ისტორიას, ყველა წარმატებული, ასე თქვა, ცვლა ხელისუფლების ხდება კოალიციური. ასე იყო სააკაშვილოს შეცვალა შევარდნაძე, მაშინაც კოალიცია იყო რესპუბლიკური პარტია, უშუალოდ ნაციონალური მოძრაობის გარდა იყო ჟვანიარის ჯგუფი, რომელიც მაშინ არ იყო ნაციონალურ მოძრაობაში, იყო ზვია ძიძიგურის კონსერვატიული პარტია, ეროვნულ ძალთა გაერთიანება, იყო აფსანძე და ეს თუ გახსოვთ ეს ხალხი, ანუ ერთი სხვა ჯგუფი, ერთი რაღაც ასეთი ჯგუფი იყო. ანუ შეგვიძლია უნდა მოხდეს ახლა კოალიციური გაერთიანება, რომელიც ეს ბუნებრივად ასე ხდება, როდესაც ორპოლუსიანობისკენ. თუმცა მოდი ესე ვთქვათ რა, ის რაც ვთქვათ დღეს TBC ბანკის გარშემო ხდება და რომელიც აბსოლუტურად არაფერს შუაჟი არ არის გამოძიებასთან, იმიტომ გამოძიება ასე Facebook-ის სტატუსებით მიდიოდა. ხო, არა, უცნაური ამბავია საერთოდ მაგრამ ხდება. მან კარგად იცის, რომ ფინანსების გარეშე ასეთი ძლიერი კოალიციის შექმნა შეუძლებელია. ანუ ისე ბიზნესის მეთოდებს იყენებს ის. ეს თავის დროზე საუბარი არის იმაზეც, რომ აი თავის დროზე ხაზარაძემ დააფინანსა გარკვეულწილად რაღაცა გარკვეული ჯგუფები იმისათვის, რომ დაწყებულიყო გამოსვლები და გაეწევა. არა, ეს არ ყოფილის რეალობას არ შეესაბამება, ამ ხაზარაძე საკმაოდ ფრთხილი ადამიანია ამ ხრივ და შეიძლება ითქვას ზედმეტად ფრთხილიც ის არასდროს პოლიტიკურ ჯგუფებს მას არ დაუფინანსებია და ის თოფივით სათოფეზე არ ეკარება პოლიტიკას და პოლიტიკოსებს. ლაპარაკი ბასიანის ეს არის ასე ვთქვათ ბიზნეს ივანიშვილმა თვითონ ლაპარაკა ამის თაობაზე. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, არანაირი კავშირი არ არის ნამდვილად ასე უბრალოდ ვერ იქნებოდა. ბასიანის აქციები საერთოდ არაფერი ეტყობოდა იმას დაფინანსებულის და რაღაც მართულს ეს თავისთავად მოხდა შევარდა პოლიცია და გააპროტესტეს ადამიანებმა ჩემი შვილები ძიყვნენ იმ აქციაზე და მეც ვიყავი ხა. არავის არ დაუფინანსებია და ნამდვილად ამის გამო ამიტომ და ეს 1-2 დღე გრძელდებოდა და იქ არავითარი რაღაც ასეთი ფულის არ ჩანდა მაგაც. რას უკავშირდება მაშინ? ნუ მას აქვს არ ვიცი შეიძლება ეს უკავშირდებოდეს ეს ხოლმე პოლიტიკოსი არ არის მამუკა ხაზარაძე ერთ სერიოზული ბიზნესმენი. მაგრამ თავისთავად მამუკა ხაზარაძე და TBC ბანკი საკმაოდ ძლიერი ჯგუფია, გავლენიანი ჯგუფია, ერთის მხრივ ეს ალბათ უკავშირდება იმას რომ აქედან აგრძნობინებენ აქ უფროსი ვინა ქვეყანაში და ასე ვთქვათ რაღაცაზე. მე მახსოვს რამდენჯერმე დაცდა ხაზარაძის მიმართ საყვედური, იგივე ვთქვათ ჩხარტიშვილი ხაზარაძის ამბავი იყო რაღაც ჩხარტიშვილი უჩიოდა ხაზარაძეს რაღაც ბიზნეს დავა იყო და ბიზნეს ივანიშვილმა თქვა თვითონ თქვა ეს ინტერვიუში რომ მე არ ვიცი არა არა დეტალებში გარკვეული რომ აიო ჩემი თხოვნითო ჩხარტიშვილმა გამოიდანაო სარჩელი ხო თვითონ თქვა თვითონ და ესე იგი მადლობელი ვარ მისიო და აი ხაზარაძე წესიერად მადლობაც არ თქვაო ასეთ საქმე გაუკეთებო რაღაცნაირად საყვედური გამოთქვა ხაზარაძის მიმართ ეხლა ეს რამდენად შეიძლება იყოს იმის საფუძველი რომ პროკურატურა მიუქციო არ ვიცი მაგრამ არის ანაკლიის სპორტის ამბები ბევრი რაღაცაში ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს ეს გამოჩნდება პროცესში თავისთავად ეს ძალიან არაჯანსაღი ამბავია და ცუდი ამბავია თორე თავისთავად ეხლა შეიძლება ხაზარაძეს რეალურად ის ჩაკეთებული აქვს მაკინაცია თუ არა ეგ მეორე ამბავია და მით უმეტეს ლაპარაკია რაღაც ძალიან დიდი ხნის ამბავზე ხო 10 წლიან ამბავზე და აქ მე ძიეჭვი გამიჩნდასავე თუ შეიძლება ასე კონკრეტულ საქმეზე არა სხვა რაღაცაზე ეს სხვა რამის გამო და წამოსული ვაჭრობა უფრო ეს ძიეჭვი არსებობს აი თქვენ თუ გახსოვთ ის ისტორიები როდესაც რამდენჯერმე გამართლდა ბაჭუ ახალაი აქ გახსოვთ თითქოს რა კავშირია ამასთან მაგრამ კავშირია რაში როგორც ადეიშვილს უნდა აბსოლუტურად ყველაზე რაღაც კომპრომატები თაროზე შემოდებული. ის ყველას მიმართ რაღაცა მასალები ჰქონდა ჩიკრები. ეს მასალები იყო არასრულყოფილი ძალიან. არ იყო, მაგრამ მას მეტი არ სჭირდებოდა. ხო, აქედან საქმე გაწყდა. იქიდან რაღაცა პატარა ერთი ირიბი მტკიცებულები რაღაცა პატარა რაც იყო, იმით შეეძლო ნებისმიერი დაშანტაჟება. ასეთები ჰქონდა უამრავი თაროზე შემოდებული. მე არ გამოვრიცხავ, აი სადაც პროკურატურამ შემოგთავაზა 2008-2012 წლის რაღაცა ისტორია. ესეც არის ერთ-ერთი ის თაროზე შემოდებული ამბავი, რომელიც ასვე არ არის ბოლომდე მიყვანილი, არ არის შეიძლება არც არაფერი არ არის საერთოდ და არც არაფერი რეალურად კრიმინალი არ არის, მაგრამ რაღაცა კომპრომატის მაგვარებით ჰქონდა ძირითადად ხელისუფლება შემონახული, თუ დაჭირდებოდათ გამოიყენებდნენ, თუ არ დაჭირდებოდათ არ გამოიყენებდნენ და ფაქტია რომ ის რომ ეს ახლა გაცოცხლდა უცებ აი ფაქტია უკვე რომ რატომღაც პროკურატურა ეს უკვე რა თქმა უნდა ძალიან საფუძვლიან ეჭვებს აღძრავს სულ სხვა რაღაცაშია საქმე და არავით ის თავისთავად ის ფაქტია არაფერ კავშირი არ არის ამასთან რომ აქ ან რაღაც გავლენის შემცირება უნდა თქვა ან რაღაცი განაკლიის სპორტთან დაკავშირებით რაღაც ან არ ვიცი სხვა რამ შეიძლება რაც არ ვიცით ჩვენ ის იყოს მაგრამ თავისთავად ეს რომ ამხელა ბანკის წინააღმდეგ ასეთი ქმედებების წარმოება თუ ეს გაღრმავდა და თუ ეს შევიდა რაღაც უფრო ისეთ პროცესში უფრო ძაფრი დაპირისპირების პროცესში ეს ქვეყნისთვის ცუდი იქნება ოპოზიციურ რაღაცა პოლუსს მე მას არ უკავშირებ მე მას არ უკავშირებ ოპოზიციის გაერთიანება თუ მოხდა მეტნაკლებად რაღაც
კოალიციურ პრინციპებზე ისეთ, რომელიც საფრთხონე იქნება ქართული ოცნების, აქ მე არ მგონია რომ მთავარი პრობლემა იყოს ფინანსები. არასდროს არ არის ასეთ დროს ყოველთვის ჩნდებიან ადამიანები, რომლებიც უკვე ძალიან ხელში აქვს დამოსული არსებული ხელისუფლება და რაღაცა მინიმალურ საფინანსო წყაროებს. ეხლა ხალხთან მარჩევნებას გვაჩვენა, როგორ შეიძლება ვთქვათ 800.000 შესაძლებელია და საპარლამენტო ხო 800.000 საკმაოდ დიდი რესურსია 800.000 ადამიანი შესაძლოა ეს და მაქვს ეჭვი ეს გაიზრდება ოღონდ საწავა როგორ წავა რანაირად გადანაწილდება ეს ხმები ეს მეორე ამბავია მაგრამ თვითონ ბიზნესმენი პოლიტიკური ტექნოლოგიით დაალაგდება თავისთავად პროცესი არა თავისთავად და ძნელი ხდება და გაუჭირდება ივანიშვილს ამ პროცესთან უკვე აი ამ პროცესის მენეჯმენტი მე საერთოდ ამჯერა ასე ვთქვათ დეტერმინიზმის პოლიტიკაში ანუ ამჯერა გარდუვალი რაღაცეების რა გინდა თუ არა ასე იქნება ჯერა ტენდენციების რო იტყვიან და ტრენდების ეს ტრენდი არის საქართველოში მუდმივად აშკარად ხელისუფლებას ამოწურული აქვს თავისი პოზიტიური პოტენციალი მეც ვერაფერს ვერ აკეთებს თუ კი რამის გამკეთებელი უკვე გაკეთებული აქვს პირველ წლებში და მე საერთოდ თვითმიზნური ხდება უკვე ძალაუფლების შენარჩუნება სააგაშვილსაც ეგრე მოუვიდა და ეხლა უკვე ისეთ დონეზეა ეს მინუსები რომ ნუ აუცილებელი პირობა ხდება თუ გინდა ქვეყანა განვითარდეს ხელისუფლების შეცვლა მათემატიკური ენით რო თქვა არის არასაკმარისი ანუ მარტო ხელისუფლების შეცვლა არ შველის ამას მაგრამ აუცილებელი პირობა ამის ხელისუფლების შეცვლის გარეშე წინ ვერ წავართ ვერ სასამართლო სისტემას ვერ გამოსწორდებთ ეს პირველ რიგში პოლიტიკური საკითხია ყოველთვის იქნება მურუსიძე და ჩინჩალაძე და გვირდეშვილი და ეგეთი ხალხი თუ იქნება მათზე მოთხოვნა ხელისუფლებიდან ასეთ ტიპები ყოველთვის მოიძებნებიან თუ არ იქნება ასეთ ხალხზე მოთხოვნა მაშინ ის იურიდიული მექანიზმების მოიძებნება რომელიც დაალაგებს სასამართლო სისტემას დიდი მადლობა დათო ზურავაშვილი რესპუბლიკური პარტიიდან დათო მე უნდა დავასრულო დღევანდელი გადაცემა ჩვენს მაყურებელს პარასკევამდე მშვიდობებით ვიყურეთ სტარ ვიზიაზე გვისმინეთ სტარ FM-ზე და მოგვნახეთ ინტერნეტსა და სოციალურ ქსელში დროებით